მოგესალმებით დილოამშვიდობის. საქართველოსი საარჩევნო პროცესში ელექტრონული ტექნოლოგიების დანერგვა წარმატებით განხორციელდა. საარჩევნო ადმინისტრაციის თქმის ორ წლიანმა დაუღალავმა შრომამ შესაბამისი შედეგი გამოიღო და დღეს სიამაყით შეგვიძლია განვაცხადოთ, რომ ჩვენს მიერ პროცესის დაგეგმება და ორგანიზება ყველა ეტაპზე იყო სწორად წარმრთული. ჩემი სიტყვების დადასადებულად კი რამდენიმე სტატისტიკურ მონაცემს მოგიყვანთ. 26 ოქტომბრის არჩევნების დღეს საერთო ჯამში გამოყენებული იყო 15000-მდე აპარატი, საიდანაც მხოლოდ 20 აპარატი გამოვიდა მწხვრიდან. ამის მიუხედავად, ყველა შემთხვევაში მოხერხდა საარჩევო პროცესის გაგრძელება ტექნოლოგიების გამოყენებით და არცერთ საარჩევნო უბანზე არ დამ გადათვლის საჭი, გადასვლის საჭიროება. არსებული კარგი პრაქტიკის შესაბამისად, ტექნოლოგიების გამოყენების ძალიან კარგი შედეგად ითვლება, თუ საარჩევნო პროცესის დროს აპარატების 1% გამოვიდა წობრიდან. ჩვენ შემთხვევაში კი ამ რიცხვამ მხოლოდ 0.1% შეადგენა, რაც ძალიან კარგი მაჩვენებელია. აღნიშნულიდან გამომდინარე, კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო საარჩევნო ადმინისტრაციის თითოეულ თანამშრომელს მათmier განხორციელებული საქმეანობისთვის არჩევნების მოდერნიზების პროცესში შეტანილი წვლილისა და მაღალ პროფესიულ დონეზე ადმინისტრრებისთვის ელექტრონული ტექნოლოგიების გამართული მუშაობა და დასტურამ საერთაშორისო აუდიტორიულმა კომპანიამ ამერიკულმა კომპანიამ provien and whim რომელიც ორიდან ის ერთ-ერთი აკრედიტებული ორგანიზაცია არის ამერიკის შეერთებულ შტატებში რომაცაც არ ამხოლოდ ხმის მიცემის სისტემის ტესტირების უფლებამოსილება გააჩნია, არამედ ის თავად ახორცielებს ლიცენზიების გაცემას იმ ვენდორი კომპანიებისთვის, რომლებიც ახორცი რომლებიც ახორცielებენ სხვადასხვა ტექნიკური ტექნოლოგიური საშუალებების იმპლემენტაციას. ჩვენ სამრამდენიმე წუთის წინ დავასრულეთ მათთან შეხვედრა, სადაც ოფიციალურად გადმოგვეცა პირველი და მეორე ფაზის აუდიტის შედეგები, სადაც ცალსახად დადასტურებულია და დოკუმენტების თარგმნის თანავე ისინი საჯაროდ ხელმისაწვდომი იქნება ყველა ჩარტული მხარისთვის მათ შორის ის манипуляციურად წარმოჭრილი საკითხი თვითკოს და ამომრჩეველთა ერთიან სიებში იყოს სიების დუბლირება განსაკუთრებით ვერიფიკაციის თვალსაზრისით რაც იმთავითვე უსაფუძვლო როგორც მინიმუმ რომ ხაღალდის კვალის პირობებში მაში, რომდესაც CIB-ის სრულად აუდიტირებადი იყო და ყოლა ვერიფიკაციის აპარატიდან ინვეჭებოდა ამურჩეველთა CIB-ი და საჯარო ხელმისაწვდომი იყო ყოლა დაინტერესებული პირისთვის, დღეს ეს ამერიკულმა კომპანიამ Provient-მა კიდევ ერთხელ ხაზგასმით დაადასტურა და მიუთითა იმაზე, რომ ტექნოლოგიები პასუხობდა ადგილობრივ კანონმდებლობას და საერთაშორისო კარგი პრაქტიკისა და სტანდარტების. აქვე მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო კომპანიას Smart Matrix, ნიდერლანდებში დაფუძნებულ კომპანიას, რომელიც მსოფლიოში 30-ზე მეტი არქივების, 30-ზე მეტი ქვეყნის არქივების მოდერნიზებას ახორციელებს, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში, კანადაში, ესტონეთში, ბელგიაში, ალბანეთში, ბოსნია-ჰერცეგოვინაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომელთან თანამშრომობითაც განხორციელდა არქივების მოდერნიზების მნიშვნელოვანი პროცესი. გედავერცხელ მადლობა მინდა გადაუხადო ყველა ჩართულ მხარეს, სადამკვირებლო ორგანიზაციებს, მედიას და იმ უצებებს, რომლებიც არჩევნების ორგანიზების პროცესში ჩვენთან თანამშრომლობდნენ. საარჩევნო ტექნოლოგიებთან ადვილად ადაპტირდა ამორჩველელიც, რაც ამდასტურებს საარჩევნო ადმინისტრაციის ინფორმირების კამპანიის ეფექტიანობას, რომელიც არჩევნებამდე წელიწად ნახევრად ადრე დაიწყეთ. აქტიურობისთვის და მაღალი სამოქალაქო პასუხისგებლობისთვის განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაუხადო ამ ორჩევლებს. რაც შეეხება შედეგებს ამ დროისთვის 3111 საარჩევო უბნიდან დათვლილია 3100 საარჩევო უბნის შედეგი. აქედან 2 გახლავთ ერთი მარნეული შემთხვევა რომელიც სადაც გაуქმდა პროცესი და ასევე გახლავთ მეორე დუშეთის შემთხვევაში, სადაც ამ ეტაპისთვის არ არის ოქმი მიღებული. დანარჩენი ცხრა შემთხვევა ეს არის უცხოეთის საარჩევნო უნები, რომელთა საიდანაც ველოდებით ჩვენ შესაბამისი შედეგების გამოგზავნას. რაც შეეხება წინასწარ შედეგებს ამ მომჩველთა ხმები გადანაწილდა შემდეგნაირად. შესაბამისად შედეგები, რომელსაც არ მოგიდგენთ, არის 99.64 პროცენტის ჭრილში განხორციელებული. პარტიის ნომერი 3, საქართველოს ერთობისა და განვითარების პარტია 0.1% ნომერი 4, კოალიცია ცვილებებისთვის, გვარამია, მელია, გირჩი, დროა 10.92% ნომერი 5, ერთიანობა, ნაციონალური მოძრაობა 10. როგორც რა ვთ? 10.12 მე-80%. ევროპელი დემოკრატები, ნომერი 6. 0.38 მე-80%. ნომერი 8, საქართველოს პატრიოტის ალიანსი, 2.44 მე-80%. ნომერი 9, ძლიერი საქართველო, საქართველო, ლელო ხალხისტვის თავისუფლებისტვის 8.78% ნომერი 10 საქართველოს лейბორიストული პარტია 0.72% ნომერი 12 ჩვენი გაერთიანებული საქართველოს 0.9% ნომერი 16 შეცვალი საქართველოს 0.6% ნომერი 17 საქართველოს ნოლიმთელი 13.1% ნომერი 20 თავისუფალი საქართველოს 0.2% ნომერი 21 ტრიბუნა 0.12% ნომერი 23 ჩვენ 0.12% ნომერი 25 gaharia საქართველოსვის 7.76% ნომერი 26 მემარცხენე ალიანსი 0.6% ნომერი 27 ქართლერთობა 0.21% ნომერი 36 გირჩი 3% 3.1 მეასედი პროცენტი უკაცრავად და ნომერი 41 ქართული ოცნება 54.8 მეასედი პროცენტი როგორც გითხარით ეს არის მონაცემები რომელიც დათვლილია 99.64 პროცენტი შემთხვევაში ჩვენ ველოდებით 9 არჩეულობის შედეგებს უცხოეთიდან რომლის რომის მიღებისთანავე განხორციელდება ინფორმაციის კონსოლიდაცია